საქართველოში ინვესტიციები 7 წლიანი შედეგით 35%-ითაა გაზრდილი. როგორ აჯამებს მთავრობა და საინვესტიციო სააგენტო განვლილ პერიოდს? ჩვენი ამოცანა არის, რომ მომავალ წელს 2020-ში მაღალი ეკონომიკური ზრდა იყოს განპირობებული მთავარი ორი ფაქტორით: მეტი ინვესტიცია და ასევე ექსპორტის განვითარება. ძირითადი მიმართულებები ეს, რა თქმა უნდა, რჩება ტრადიციული სექტორები, როგორიც არის სტუმარ-მასპინძლობის ინდუსტრია და ზოგადად უძრავი ქონება. რა გეგმით მოხდება ინვესტიციების შემდგომი მოზიდვა მომავალ 2 წელიწადში? ზაფხულის პოლიტიკურმა კრიზისმა საქართველოს ეკონომიკას თავისი კვალი დაატყო. განსაკუთრებით კი ტურიზმის სექტორს, სადაც რუსეთთან ავიამიმოსვლის შემცირებამ ათეულობით მილიონი მოაკლო ინდუსტრიაში დასაქმებულების შემოსავლებს. ტურიზმის სექტორი კი თავისი მხრივ უამრავ დაკავშირებულ ინდუსტრიას მოიცავს. ამასთანავე ტურიზმი რჩება ყველაზე მიმზიდველ სექტორად ინვესტიციების ჩასადებად. თუ საინვესტიციო მდგომარეობას შევხედავთ ზოგადად და არა მხოლოდ ტურიზმის კუთხით, ცხადია, რომ არასტაბილური და კრიზისული გარემო პირდაპირ აისახება ინვესტორთა გადაწყვეტილებაზე დააბანდონ ფინანსური რესურსი თუ დაელოდონ მომავალს. ინვესტიციებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყნის სტაბილურობა, ბიზნეს გარემო და მოლოდინებია. დეკემბრის თვეში საქართველოს მთავრობამ რამდენიმე ანგარიში წარუდგინა საზოგადოებას ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის მიმართულებით. დღეს ცერემონიების სასახლეში გაიმართა ინვესტიციების მაჩვენებლებისა და სამომავლო გეგმების პრეზენტაცია. პრეზენტაცია სააგენტო აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა გამართა. სწორედ იგი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, შემდეგ კი სექტორის სამიდან ჩავთავთ ეკონომისტ ვახტანგ ჭარაიას. მოგესალმებით ბატონო მიხეილ. ჩვენ დღეს ნახეთ ეს პრეზენტაცია საზოგადოებამ მიხილა, რომელიც ეხებოდა ინვესტიციებს, რაც არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც ეხება ეკონომიკას და ეკონომიკური საკითხები, ისევე როგორც დასაქმება და სხვადასხვა მაჩვენებლები არის საზოგადოებისთვის უკვე ბოლო ალბათ ძალიან ბევრი წელია პრიორიტეტი. თქვენი სააგენტო არის თამაშობს ძალიან საკვანძო როლს სწორედ ამ მიმართულებით. თუ შეიძლება რომ პირველ ეტაპზე მოკლედ გითხრათ რა იყო მთავარი ამ პრეზენტაციაზე ნაჩვენები, როგორი იყო ეს ანგარიში და შემდეგ ვისაუბროთ უკვე მომავლის პროგნოზზე. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ინვესტიციები არის მნიშვნელოვანი ჩვენი მთავრობის თავარი ერთ-ერთი პრიორიტეტი, განსაკუთრებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. დღეს ჩვენ საზოგადოებას გავაცანით ძალიან მოკლედ და კონკრეტულად ჩვენი სტრატეგია და ის სამოქმედო გეგმა, რომელსაც ჩვენი სააგენტო საინვესტიციო გუნდი მიყვება 20-21 წლის განმავლობაში, გვაქვს კონკრეტული ინდიკატორი, ეს არის მხოლოდ ჩვენი სააგენტოს პირდაპირ ინსტრუმენტების გამოყენებით რასაც ვაპირებთ და რა მიზანიც გვაქვს, ეს არის დაახლოებით 230 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია. ჯამში ეს არის სადღაც 7-დან 10-მდე დიდი და 16-დან 20-მდე მსხვილი საინვესტიციო პროექტი და ჯამურად ეს ყველაფერი მოგცემს ჩვენ 3500 მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს. კონკრეტულ პრიორიტეტულ სექტორებში მოხდა ამ სამოქმედო გეგმა ეფუძნება კონკრეტულ პრიორიტეტულ სექტორებს, ისეთ სექტორებს, სადაც ჩვენ გვაქვს ის შანსი შემოვიყვანოთ საინვესტიციო სექტორები, რომლებიც ასევე ქმნიან მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს და ასევე ესენი არის ისეთი სექტორები, რომლებიც მიმზიდველია ინვესტორისთვის. ეს იყო ორი მთავარი კრიტერიუმი. რამდენად თავსებადია სექტორი ქვეყნის სტრატეგიასთან და რამდენად მიმზიდველი არის ეს ინვესტორებისთვის. როგორ შეაჯამებდით თქვენ ახან უკვე წლის ბოლოა განვლილ წელს და განვლილ პერიოდს ამ კუთხით თქვენი სააგენტოს საქმიანობის კუთხით იყო ამ წელს დაფიქსირდა ინვესტიციების ერთგვარი კლება მესამე კვარტალში ეს მაჩვენებელი გამოსწორებულია მაგრამ თავარი არის ალბათ როგორი არის სწორი მიდგომა იმ მაჩვენებელზე, რასაც ქვია თქვა, თუნდაც პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი. ანუ რამდენად შესაძლებელია, რომ ეს პარამეტრი იყოს მუდმივად შენარჩუნებული და იყოს მუდმივად მზარდი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ინვესტიცია, რომელიც ქვეყანაში შემოვიდა და რაღაც გარკვეულ სექტორში ან ბიზნესში ჩაიდო და ინვესტორი რომელიც შემოვიდა, ხო, იქ პრაქტიკულად თქვა, მან რაღაც გარკვეული რესურსი აითვისა. თუმცა შესაძლებელია, რომ ეს მუდმივად იყოს ესეთ ზრდად ტემპში მოცემული. კი ბატონო, დღეს ჩვენმა მინისტრად ახსენა, რომ საქართველოს დღეს ინვესტიციების წილით მთლიან შიდა პროდუქტში არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან შედარებითაც. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ინვესტიციების მოზიდვა, თუმცა ესე ვთქვათ, სწორად ახსენეთ,
ყველა ინვესტიციას და სექტორს ახასიათებს თავისი თავისებურებები. ჩვენ არ იქნება ალბათ სწორი ვთქვათ, რომ ეს კლება გამოწვეული იყო რაიმე სახის თვისობრივი მიზეზით. თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი პროექტი დასრულდა, ეს არის BIP-ის მილსადენის პროექტი და ასევე ბევრმა ქართულმა კომპანიამ შეისყიდა პირდაპირ უცხოური კომპანიები, რაც აისახა პირდაპირ უცხოური ინვესტიციის სტატისტიკაზე. თუმცა ეს არ ნიშნავს რაიმე სახით, რომ ინვესტორებმა დაკარგეთ საქართველოსადმი დობა პირიქით. ჩვენ გვაქვს ძალიან ესე ვთქვათ მდიდარი ეგრეთ წოდებული pipeline-ი, სადაც მუშაობთ ძალიან ბევრ კომპანიასთან, გვეხმარება ამ ყველაფერში როგორც სექტორული რეიტინგები, ასევე ქვეყნის რეიტინგები და რაც ყველაზე მთავარია, საქართველოს დღეს იმყოფება კონკურენტულ პირობებში, რადგან ჩვენ საბედნიეროს გვყავს საქართველოს მოსახლეობა, რომელსაც აქვს კვალიფიკაციები ძალიან ბევრ სექტორში და განსაკუთრებულად მინდა გამოვყო ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის სექტორი. ეს არის სექტორი, რომელიც დასავლეთ ევროპიდან ნელ-ნელა წამოვიდა აღმოსავლეთ ევროპაში, თუმცა დღეს აღმოსავლეთ ევროპაშიც არის პრობლემა დასაქმების კუთხით, ანუ სამუშაო ძალა ძალიან ცოტა სამუშაო ძალაა და დღეს საქართველოს გაუჩნდა შანსი, რომ აი აქ დაждდეს საქართველოს რუკაზე, როგორც ძალიან დიდი ადამიანური რესურსის მქონე ქვეყანა. რო ვისაუბროთ აი ეს პრეზენტაციაზე თვითონ მომავალს რაც შეეხება დაახლოებით არის 2 წლიანი გეგმა ეს 230 მილიონი თქვენ ახსენეთ ამ 2 წლიან ჭრილში ხო თუ გვაქვს ჩვენ არსებობს რაღაც ერთგვარი მოლოდინი დაანონსებულია რაღაც დიდი პროექტები მათ შორის თქვა წყალტუბოს განვითარება ეს ნიშნავს სადღაც ლარში ალბათ სადღაც დაახლოებით 3 მილიარდი ლარის დახარჯვას რამდენად იქნება თქვენი სააგენტო ჩართული, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ბევრი მასთან დაკავშირებული ინდუსტრიის განვითარებას, იმიტომ რომ ეს ფული უნდა დაიხარჯოს საქართველოში და რამდენად არის ინტერესი, რომ თქვენი სააგენტო შეიძლება იყოს ჩართული ამ პროცესში, დაეხმაროს სხვადასხვა მეწარმეებს იმ კუთხით, რომ მათ უფრო მეტად შეძლონ თავისი რესურსის ათვისება და გამოყენება და მონაწილეობის მიღება მოკლედ ამ ინვესტიციის დახარჯვაში. მოგახსენებთ, ჩვენი სააგენტო ჩართულია ამ პროექტში, რა თქმა უნდა, ჩვენ საპარტნიორო ფონდთან ერთად ძალიან ბევრს კოორდინირებდით ამ კუთხით. ჩვენ ჩართული ვართ. ეს სექტორები, რაც დღეს სტრატეგიის დროს ჩამოთვალეთ, არის სექტორები, რომელზედაც პროაქტიულად მუშაობთ. ანუ ამ სექტორებში გვყავთ ჩვენ კონკრეტული სამიზნე კომპანიები და ამ სამიზნე კომპანიებს დიდი წვლილი უკავია უძრავი ქონების კომპანიებს. შესაბამისად, წყალტუბო არის ერთ-ერთი იმ შეთავაზებისთაგანი, რომელსაც ჩვენ ინვესტორებს თავაზობთ. და სწორად ახსენეთ, წყალტუბოში ამხელა ინვესტიციის დაგეგმა ძალიან დიდი ინტერესს აჩენს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ჩვენ განსაკუთრებულად მუშაობთ ისეთ ქვეყნებზე და ინვესტორებზე, რომლებსაც თავის ქვეყანაში მსგავსი კურორტები უკვე განვითარებული აქვს და არა მარტო ინვესტიცია შემოიტანენ, არამედ დიდ ცოდნას. ამიტომ ეს არ არის ქვეყნის ინდიკატორი 230 მილიონი ქვეყანა და გაცილებით მეც მოიზიდავს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სააგენტოს იმ ახალი სექტორების კრიტერიუმები, ინდიკატორი, რომელიც მოგახსენეთ, იმიტომ რომ ბევრი არის ახალი, მაგალითად ელექტროწარმოება, ელექტრომოწყობილობების წარმოება, ავტო, საჰაერო ნაწილები, ეს არის ახალი სექტორები, ჭირდება ბევრი პირველი შემომსვლელი მედროშე, მაგრამ სამაგიეროდ არის ძალიან მაღალანაზღაურებადი და მაღალტექნოლოგიური. თქვენ გაქვთ საი მიმართულებით მუშაობთ, ეს არის ექსპორტი ბიზნესი და სასტუმროების და ინვესტიციების უბრალოდ ხელშეწყობა და გაქვთ ერთი თანადაფინანსების მექანიზმი. როგორი არის თქვენი მაჩვენებლები ერთის მხრივ სასტუმროების თანადაფინანსება კუთხით და მეორე ის ერთჯერადი დახმარების პაკეტი, რაც თავრობამ გააკეთა, როდესაც მოხდა ამ ტურიზმის სექტორში კრიზისის შედეგად შეექმნათ პრობლემები. თუ შეგიძლიათ გითხრათ რა შედეგები გვაქვს ამ კუთხით და რამდენად აქტიურად იყენებს ბიზნესი ამ თქვენს შეთავაზებას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სესხის თქვენ თანადაფინანსებაში შედიხართ ისიც მხოლოდ საბაკო პროცენტის ნაწილში, თან იმ შემთხვევაში, როდესაც ლარში არის სესხი აღებული და არის გარკვეული კრიტერიუმები. აი მთელი ამ კრიტერიუმების შედეგად რამდენად აქტიურად ხდება ამ თქვენი პროდუქტის გამოყენება. ნუ მარტივი პასუხი ამაზე ალბათ 400-ზე მეტი საწარმო და სასტუმრო არის უკვე დაფინანსებული 2014 წლიდან. რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველწლიურად ძალიან ბევრი ახალი პროექტი გვაქვს და ერთ ძალიან პოპულარული პროგრამა არის ეს საწარმოო საქართველოში, რაც შეეხება მეორე კითხვას. იმ კომპონენტზე, სადაც არსებული სასტუმროების სესხების თანადაფინანსებაზე, აქაც საკმაოდ ბევრმა აპლიკანტმა შემოიტანა და ბევრი დაფინანსება პარალელურად ხდება სააგენტოში. ჩვენ გავაკეთეთ ეკონომიკური ანალიზი თუ რა შედეგი აქვს ამ 400-ზე მეტი საწარმოს და სასტუმროს თანადაფინანსებას და მარტივად გასაგებად რო თქვა საზოგადოებისთვის და ბევრი ციფრებით არ მოგაწყინოთ. თავი თითო სუბსიდირებულ ლარზე, რომელიც სააგენტომ გაცა
ქვეყანამ ნახა 5 ლარის სარგებელი გადახდილი გადასახადების მხრიდან. ასევე ჩვენ თუ შევხედავთ თქვა დახარჯულ $1,000,000 ლარზე ბიზნესის მხრიდან ხდება 16-ჯერ მეტი ინვესტიციის მოზიდვა. რაც იმაში ნიშნავს, რომ ჩვენ სახელმწიფოს სუბსიდიით თუ გავცემთ ესე ვთქვათ $100,000,000 ლარს, მილიარდზე მეტი ინვესტიციის სტიმულირება ხდება. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ეს პროგრამა არის ერთ-ერთი საუკეთესო და წარმატებული პროგრამა, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც ბიზნესი და ეკონომიკა არის ძალიან ესე ვთქვათ ცვლადი ცნებები, ჩვენ მუდამ ვცდილობთ, რომ ხელი აუწყოთ და ძალიან მალე რაღაც განსაკუთრებულ ახალ ცვლილებებს შემოგთავაზებთ, რომელსაც გავაცნობთ საზოგადოებას. ჩვენ გვინდა, რომ მეტად ფოკუსირებული გახდეს პროგრამა მცირე და საშუალო ბიზნესზე და ისეთ ლოკაციებზე, რომლებსაც აქვთ ტურისტული პოტენციალი, მაგრამ არ აქვთ საკმარისი ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომ მიიღონ დამსვენებლები. შესაბამისად, ბევრად ფოკუსირდებით 20-20 წელს. გასაგებია ჩვენ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ კიდე ერთი თქვენი მიმართულება, ერთ-ერთი მიმართულების კომპონენტია, რომელიც წელს და მას შემდეგ ჩვენ ეთერში ამაზე არ გვისაუბრია, რომელიც წელს ყველაზე უფრო ხმაურიანად გამოიხატა, გულისხმობ საქართველოში გადაიღეს საქართველოშის ნაწილს, კინოწარმოების ნაწილს, თქვენ საზოგადოებამ კიდე არ იცის ალბათ ყველა ის ფილმი, რომელსაც თქვენ ეხმარებით და თქვენ სისტემას ამუშავებთ, შეიძლება კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ამაზე, ეს რას მოიცავს ეს პროგრამა და ყველას გახმაურებული იყო ამ ამერიკული ფილმის ფორსაჟის გადაღება. რა შეიცვალა მას შემდეგ, ანუ რამდენად შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, რომ ეს მიმართულება არის მზარდი და დაინტერესება იზრდება. კი ბატონო, ესეც ალბათ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროგრამა არის, როგორც ბევრჯერ მithქვამთ, ესეთი მსგავსი cashback-ის პროგრამები აქვს ბევრ ქვეყანას. სადღაც 31-მდე პროექტი არის ჯამში, რომელიც ესე ვთქვათ ჩვენთან დარეგისტრირდა და განხორციელდა. ჯამურად ეს ნიშნავს $100,000,000 ლარზე მეტ კვალიფიციურ ხარჯს, ანუ ეს არის თანხა, რომელიც ქართულ ეკონომიკაში შემოდინდა. ჩვენი ანალიზის შედეგად ასევე დავადგინეთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან მოხდა დაახლოებით $12,000,000 ლარამდე სუბსიდირება, თუმცა ეკონომიკური სარგებელი არის ძალიან დიდი, $50,000,000 ლარზე მეტი დამატებითი ღირებულება შექმნა ამ სხვადასხვა ფილმმა, თუმცა თანხასთან ერთად ასევე მნიშვნელოვანი არის ის ცოდნა, რომელსაც ეს ინდუსტრია ტოვებს. რაც უფრო დიდხნიან ფილმებს გადავიღებთ და ეხლა ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ჰოლივუდის სტუდიოებთან დიდხნიან, ანუ ხანგრძლივ ერთწლიან სერიალებზე, რომლებიც უკვე ძალიან დიდ ცოდნას დაუტოვებს ჩვენ საქართველოში მოღვაწე ქართულ პროდიუსერებს და საქართველოს რა თქმა უნდა ცნობადობის კუთხით იქნება კიდევ უფრო ბედ ფილმში. ამიტომ მოლოდინი გვაქვს ესეთი, რომ 20-20 წელს საკმაოდ სოლიდური დიდი სერიალები და ფილმებით შემოვლენ ჩვენს პროგრამაში და აუცილებლად ამის შესახებ რა თქმა უნდა გიამბობთ. მესამე მიმართულება, რაც თქვენ გაქვთ, ეს არის ექსპორტი. საქართველოში ადგილობრივი მწარმოებლები რამდენად ხშირად მოგმართავენ თქვენ იმისთვის, რომ მათ ხელი შეუწყოთ ექსპორტში და ამ მიმართულებით რა გვაქვს ჩვენ შედეგები, ანუ რამდენად მზარდია ეს ნაწილიც, მით უმეტეს, რომ საქართველოს აფორმებს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებს და საქართველოში სხვადასხვა ინდუსტრია, იქნება ეს სოფლის მეურნეობაში თუ სხვა ნაწილში უკვე აქტიურად ფიქრობს იმაზე, რომ ისინი გავიდნენ საერთაშორისო ბაზრებზე. თქვენი ჩართულობა როგორია? კი ბატონო, ჩვენ გვაქვს რამდენიმე ინსტრუმენტი, ერთ-ერთი ეს არის საერთაშორისო გამოფენებზე დასწრების საშუალება, ანუ ჩვენ კომპანიებს, ჩვენ ვაორგანიზებთ საერთაშორისო გამოფენებს, ესე ვთქვათ, ვიღებთ მონაწილეობას, ფარავთ სადღაც 80%-მდე სტენდის საფასურს და ჩვენი ბოლო ყველაზე წარმატებული გამოფენა იყო შანხაიში გამოფენა, სადაც ძალიან საინტერესო ქართული კონცეფციის მქონე პავილიონით წარვსდექით და შესაბამისად გქონია, რომ ესეთი ტიპის გამოფენები არის ერთ-ერთი ყველაზე სწორი მექანიზმი, რადგან ესეთ გამოფენებზე კომპანიები, რომლებიც მზად არიან ექსპორტისთვის და ჩვენ გვაქვს სპეციალური ექსპორტის მზაობის ტესტი, შესაბამისად მიყვავს კომპანიები, რომლებსაც აქვთ იმდენი წარმადობა და საშუალება, რომ თავისი პროდუქცია ექსპორტზე გაუშვან. შანხაის გამოფენას გამოყოფთ, ასევე ჩვენ დავდივართ ძალიან ბევრ ევროპულ გამოფენებზე, კონცენტრირდებით ისეთ პროდუქციებზე, რომელ პროდუქციასაც კონკრეტულ სამიზნე ქვეყანაში აქვს დიდი პოტენციალი. ამიტომ 20-20 წელსაც, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად მონაწილეობას მივიღებთ ყველა იმ პლატფორმაზე, სადაც საქართველოს პროდუქციას გააჩნია კონკურენტული უპირატესობა. ჩვენ გვაქვს ასევე მეორე ინსტრუმენტი, ეს არის პლატფორმა Trade with Georgia, სადაც ქართულ კომპანიებს საშუალება აქვთ, რომ შეიყვანონ თავისი ინფორმაცია, ძირითადი პარამეტრები თავისი პროდუქტის და გააცნონ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანას და ასევე დავამატებდი, ეს არის ონლაინ პირველად საქართველოში ჩვენ გავაკეთეთ ონლაინ ექსპორტის სასერტიფიკატო კურსი, სადაც საშუალება აქვს ვირტუალურ რეჟიმში ექსპორტის მენეჯერის
გაიარონ კურსი და ერთგვარი სიმბოლური სერტიფიკატი აიღონ, რაც საშუალებას მისცემს მათ, რომ კიდევ უფრო კვალიფიციურად მართონ თავისი ბიზნესი. ძალიან პოპულარული ხდება საქართველოში და ესეთი ხშირად ისმის ხოლმე ეგრეთ წოდებული ელექტრომობილების წარმოება და ესეთი ინდუსტრია, რომელიც უკვე უფრო სერიოზულ მრეწველობასთანაა დაკავშირებული. საქართველოს პოტენციალი და პერსპექტივა ამ კუთხით. რამდენად შესაძლებელია, რომ ეს დარგები განვითარდეს ჩვენთან? კი ბატონო, ზოგადად ელექტრომოწყობილობების და ელექტროაღჭურვილობების ასე ვთქვათ, წარმოება საქართველოში გააჩნია პოტენციალი, ჩვენ ამაზე კვლევაც ჰქონდა გაკეთებული, რადგან კიდევ და კიდევ აქ გვადგება ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, საშუალება აქვს სხვადასხვა მსხვილ კომპანიებს საქართველოში აწარმოოს ეს პროდუქტი და შემდეგ ტარიფის გარეშე, ასე ვთქვათ, საბაჟო გადასახადის გარეშე გააგზავნოს ექსპორტზე სხვადასხვა ქვეყანაში. ეს არის ერთი, მეორე არის სამუშაო ძალის კვალიფიკაცია და ასევე ბევრად კონკურენტული ხელფასები სხვა ჩვენ მეგობარ და კონკურენტ ქვეყნებთან. შესაბამისად, ეს ყველაფერი საშუალებას აძლევს წარმოების სექტორს განიხილოს საქართველოს როგორც ალტერნატიული საინვესტიციო ბაზარი. ჩვენ თქვენ იცით ბოლოს ქრონიკა მინოლტა იაპონური კომპანია შემოვიდა და თბილისში გახსნა რეგიონალური ოფისი, საიდანაც მოემსახურება რეგიონებს და ჩვენ უკვე კომპანიასთან მუშაობთ იმისთვის, რომ ააწყონ და აწარმოონ თავისი ქრონიკას პროდუქცია. და ესეთი სისტემური მიდგომით ნელ-ნელა ვცდილობთ მსხვილ ინვესტორებთან, რადგან ეს არის, უნდა გვესმოდეს კარგად, ეს არის ახალი დარგი ქვეყნისთვის და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია სისტემური მიდგომით ნელ-ნელა ესეთი ინვესტიციები შემოვიდოთ. რამდენად აი ამ გეგმებისთვის, რაც თქვენ ახლა ისაუბრეთ, რამდენად ცოტა უფრო გლობალურად რო შევხედოთ, ის ინვესტორები რაც მოდის ან ადგილობრივი ბიზნესი თქვენ თვითონ მომართვიანობის რაღაცა დინამიკას თუ უყურებთ და რამდენად არის ეს კორელაციაში ქვეყანაში არსებულ ზოგად სიტუაციასთან, იქნება ეს პოლიტიკური კრიზისი, იქნება ეს ინფლაციის მაჩვენებლები, იქნება ეს რაღაცა კურსი ვალუტის თუ ასე შემდეგ. ანუ თქვენი დაკვირვებით, როდესაც პრაქტიკულად რაღაც დინამიკაში ადევნებთ თვალყურს თქვენს თანამონაწილეობას ამ ბიზნესებთან, ეს რამდენად არის პირდაპირ კავშირში და როგორ აისახება? ესეთ რა, მე მაქსიმალურად შევესწრებით ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გაქცეთ კითხვა როგორც ინვესტიციების მოზიდვაზე პასუხისმგებელი სააგენტოს დირექტორმა. მე ვერ ვიტყოდი რომ ჩვენ რაიმე სახის ინტერესის, ესე ვთქვათ, ცვეთას ან კლებას ვატყობთ ინვესტორების კუთხით, რადგან ჩვენ ძირითადი პარამეტრები, რომელსაც უყურებენ ინვესტორები, გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე, ჩვენ გვაქვს რეიტინგებში მოწინავე ადგილას. ის ფაქტი, რომ რაღაცა სახის პოლიტიკური, ესე ვთქვათ, რაღაცები შეიძლება ხდებოდეს, ეს ხდება ბევრ ქვეყანაში. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, როდესაც თქვა რაიმე სახის კითხვა გაჩნდება, პროაქტიული მუშაობა, პირდაპირი კომუნიკაცია და დარწმუნება ინვესტორების იმაში, რომ მაქსიმალურად ქვეყანა არის სტაბილური. ვერ გეტყოდით, რომ ამაზე კითხვები არ ისმევა, თუმცა დიდ კორელაციას როცა ისმევა და მით უმეტეს ამ კრიზისის შედეგად თუ კი ჩნდებოდა ესეთი კითხვები, როგორ შეაფასებდით თლიანად თუნდაც მთავრობის და თქვენი სააგენტოს მუშაობას ამ ინვესტორებთან მიმართებაში, რომ ისინი დაგერწმუნებინათ, რომ რაღაცნაირად საქართველოში გლობალურად ესე ვთქვათ სტაბილურობას არ ემუქრება საფრთხე. ანუ რომ ეკონომიკური აქტივობა ამითი არ ღირსო შენელდეს. ამის ძალიან კარგი მაგალითი არის ჩვენთვის ის საინვესტიციო პროექტები, რომლებიც ყოველწლიურად შემოდის. ასევე ჩვენ გავაკეთეთ Bloomberg-თან ერთად მედია კამპანია, სადაც მსხვილი საინვესტიციო ჯგუფები, რომლებიც საქართველოში წლებია ოპერირებენ, საუბრობენ თავად ობიექტურად იმ მიზეზებზე, რატომაც საქართველო არის საინვესტიციო მიმართულებით ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა. და რა თქმა უნდა ჩვენ ესეთ მედია საშუალებებთან მაგალითად ახლა Bloomberg-თან ვიწყებთ ძალიან აქტიურ თანამშრომლობას, რომ კამპანიის შემდეგ ფორუმი გავაკეთოთ 20 წელს. ამიტომ ესეთი სახის აქტივობები ნამდვილად აჩენს სტაბილურობის განცდას, როდესაც ჩვენ საერთაშორისო ინვესტორები ჩამოყავს, საერთაშორისო ფილმებს იღებ, საერთაშორისო ესე ვთქვათ სავაჭრო მისიებს აკეთებ. აი ეს ყველაფერი არის ალბათ ყველაზე სწორი ესე დროს, რაც რა თქმა უნდა აჩენს დამატებით თავდაჯერებულობას ინვესტორებში და სხვადასხვა სახის ამბები მგონია რომ ბევრ ქვეყანაში ხდება. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ ჩართვისთვის დაგემშვიდობებით. ჩვენ გადავინაცვლებთ ეკონომისტ ვახტანგ ჭარდაიასთან, რომელიც სექტორის 3-დან ჩაგვერთება. ბატონო ვახტანგ, მოგესალმებით. თქვენ ესწრებოდით დღევანდელ პრეზენტაციას, რამდენად იყო ეს თქვენთვის საინტერესო და რა ახალი დინამიკა დაინახეთ მთავრობის საქმიანობაში და საომავლო გეგმებში?
დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ნამდვილად ვესწრებოდი შეხვედრას და მიხარია რომ ვესწრებოდი, იმიტომ რომ ახლებური მიდგომა დავინახე მზაობა და მონდომება იმისთვის, რომ ახალ სიმაღლეებს შეწუდეს აწარმოე საქართველოში და თავის თავსვე უგეგმავს აღნიშნული ორგანიზაცია გარკვეულ ვადებს და აგრეთვე გარკვეულ სამიზნე ნიშნულებს, რომელიც მან უნდა შეასრულოს და პროაქტიული მუშაობით ბიზნესთან აპირებს, რომ იმუშაოს მსხვილ და საშუალო ბიზნესებთან, აგრეთვე მოიზიდოს გარკვეული მოცულობის ინვესტიციები, შექმნა სამუშაო ადგილები. ანუ აქ მარტო იმას არ აქვს მნიშვნელობა, რომ ინვესტიციების მოზიდვას ვიღაცა აპირებს, ვიღაცა და ძალიან ბევრი ვიღაცა ინვესტიციების მოზიდვას აპირებს. თუმცა ამ შემთხვევაში მე დავინახე კონკრეტული სტრატეგია, თუ როგორ, ვის უნდა ესაუბრო, რატომ უნდა ესაუბრო, რა ვადებში შეგიძლია განახორციელოს მოლაპარაკებები და შემდგომ მათ საქართველოს ჩამოყვანა, რას უნდა ელოდო რეალისტურ სურათს გულისხმობ და აი ეს ყველაფერი ძალიან სასიამოვნო მოსასმენი იყო ნამდვილად. მართალია ეს ყველაფერი უნდა განხორციელდეს კიდევაც და ამისთვის მათ მომდევნო წელი აქვთ და იმედია ყოველ მომდევნო წელსაც ესე მიზნებს თვითონ დაისახავენ და ექნებათ საკმაოდ ამბიციური მიზნები, იმედი მაქვს და ვიმედოვნებ რომ საკმაოდ წარმატებით განახორციელებენ ისინი ამ მიზნების მიღწევას, იმიტომ რომ საკმაოდ რეალისტურად გამოიყურებოდა. თან ეს სამიზნე ნიშნულებიც და თვითონ პროექტიც არ იყო მხოლოდ აწარმოე საქართველოს და ეკონომიკის სამინისტროს ეგიდით განხორციელებული, არამედ საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაციების დახმარებით იყო განხორციელებული. ჩატარდა კვლევა, რომელმაც გამოვავლინა საქართველოში 40 სხვადასხვა დარგზე მოთხოვნა და თუ რა შედეგი შეიძლება მას კონდეს ქვეყნისთვის და ინვესტორისთვის, თუ რომელი სექტორებია ამ ორივე მოთამაშისთვის მიმზიდველი და გამოვლინდა საუკეთესო ათეული, სხვათა შორის სადაც შედის ავტომობილების ნაწილების და თვითმფრინავების ნაწილების წარმოება, მათ შორის არის მოდის ინდუსტრიაც, არის სასტუმროების ინდუსტრიაც და უამრავი სხვა მიმართულება, ენერგეტიკა თავისთავად, BPO ეგრეთ წოდებული. როგორ უკვე წელიწადი მიიწურა, ძალიან მოკლედ ხა ჩვენი გადაცემა სრულდება და თქვენ თუ შეგიძლიათ რომ შეაფასოთ განვლილი წელი მაკროეკონომიკური პარამეტრების კუთხით და რა მოლოდინი გაქვთ მომავალი წლისთვის. მე იმედი მაქვს, რომ სხვადასხვა სააგენტოები მაქსიმუმს გააკეთებენ მომდევნო წელსაც, იმისთვის რომ წარმატებებს მივახციოთ სამწუხაროდ არ იყო ესე ვთქვათ ყველაფრით გამორჩეული ეს წელი, შეიძლება ითქვას, რომ იყო ცალკეული მიმართულებებით გარკვეული ხარვეზებიც, იყო ქვეყნის შიგნით ფაქტორებით განპირობებული ეს ხარვეზები და მათ შორის ქვეყნის ფარგლებს გარედან მომავალი დაბრკოლებების გამოც მთლიანობაში ის ეკონომიკური ზრდა, რაც ქვეყანამ უჩვენა, არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ უფრო მაღალი ნიშნულებისკენ. ვიტყოდი რომ მაგალითად ექსპორტი არის აღსანიშნავი, რომელიც წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული და თუ ავიღებთ მარტო ნოემბრის ექსპორტს მაგალითად, რომელიც უკანასკნელი მონაცემებია, ყველაზე დიდია საქართველოს ისტორიაში ნოემბრისთვის ექსპორტი, აი წინა წლების ექსპორტებს რო შევადარო და ჯამში უკვე 3 მილიარდს გადაცდა დოლარს ჯამური ექსპორტი, რაც ნამდვილად მისასალმებელი ფაქტია. აღსანიშნავია რომ ამაში მაინც საქართველოს ლების მოცულობა მიმატა წინა წელთან შედარებით საკმაოდ გაზრდილია ეს მაჩვენებელიც, რაც მთავრობის კომპეტენციას შეიძლება ისევ დაუბრუნდეთ ტურიზმის მიმართულებით, მიუხედავად რუსეთიდან გარკვეული წნეხისა წლის ბოლოსთვის ზრდა გვექნება, მაგალითად ინვესტიციები რო ავიღოთ, მესამე კვარტალი საკმაოდ შთამბეჭდა ვიყო და რეინვესტირების მაჩვენებელი ძალიან კარგი იყო. წელს ჩვენი დრო ამოიწურა, თან ცოტა ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, ამიტომ დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ჩვენი გადაცემა ამითი დასრულებულია. ხვალ დღის ქრონიკას წაიყვანს თეასიჭინა. ნახვამდის.